მე დარწმუნებული ვარ ის თემა, რომელზეც ეხლა უნდა ვისაუბროთ, ჩვენი ძალიან ბევრი მაყურებლისთვის განსაკუთრებულად საინტერესო იქნება. ქართული კომპანია კამელი, საერთაშორისო ორგანიზაცია Business Initiative Direction-ისგან გადაეცა ოქროს ჯილდო. ეს ორგანიზაცია ერთ-ერთი წამყვანია მსოფლიოში 100%-ით ნატურალურ ეკოლოგიურად სუფთა პრეპარატს, ანთების საწინააღმდეგო ანტისეპტიკური მარეგენირებელი და ტკივილ გამაყუჩებელი ეფექტი გააჩნია. ამ წამლის სახელი, მე ვფიქრობ, ჩვენი მაყურებლების უმრავლესობას გაუგია, თუმცა რეალურად დღეს ბევრ სიახლეს და ბევრ ახალს შევიწყოთ ამ პრეპარატის შესახებ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია კომპანია კამელინის აღმასრულებელი დირექტორი და სამეცნიერო პროექტების ხელმძღვანელი, ბიოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორი კობა გურიელიძე. დილამშვიდობის. დილამშვიდობისამი ვესალმები თქვენს მაყურებლებს და ყოველი კარგს უსურვებ. პირველ რიგში ჯანმრთელობას რა თქმა უნდა. პირველ რიგში რა თქმა უნდა, ამაზე ძიფასი არაფერი არ აქვს. ხო, მოდი სანამ გადავალთ პრეპარატზე საუბრით და მის თვისებებზე, დავიწყოთ უშუალოდ ამ ჯილდოთი. რამდენად მნიშვნელოვანია რეალურად საერთაშორისო აღიარებაა, ხო, პრეპარატი? დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დაჯილდოება მოხდა ნიუ-იორკში. ეს არის საერთაშორისო ორგანიზაცია და მართალი გითხრათ, ჩვენ წარმოდგენაც არ ქონდა, იმიტომ რომ საერთოდ არ ველოდით ამ მიმართულებით ასეთ გარღვევას. მიუხედავად იმისა, რომ ესე იგი ყველაფერი ჩავდეთ იმაში, რომ ეს კომპანია გამხდარიყო ძალიან ერთ-ერთი საუკეთესო კომპანიაა საქართველოში ნამდვილად. 2007 წელს დაარსდა საქართველოში და სამეცნიერო მიმართულებისას სამეცნიერო ფარმაცევტული კომპანიაა და ამ ხნის განმავლობაში ამ კომპანიამ სამეცნიერო მიმართულებით განახორციელა პრაქტიკულად ფანტასტიკური ძალისხმევა, იმიტომ რომ დაწყებული კანადიდან, ამერიკის შეერთებული შტატები, ბერნის უნივერსიტეტი, იქით ბრაზილია, ანუ მოიცვა ძალიან ბევრი სამეცნიერო ცენტრები და დაინტერესება ძალიან დიდი იყო და შესაბამისად შემდეგ ესე იგი ჩვენს პარტნიორ მეცნიერებთან ერთად გამოგხდა საერთაშორისო კვლევები. World Scientific ასეთი ჟურნალი არის სამეცნიერო, ძალიან პრესტიჟული, სადაც 40 ავტორს ორი შეიყვანა ჩვენი ნაშრომი კვებეკის უნივერსიტეტთან და ბერნის უნივერსიტეტთან ერთად, ანუ ერთად გავაკეთეთ ეს შრომა, რომელიც ანტიბაქტერიულ თვისებებს ეხებოდა. და შესაბამისად ამ კომისია, რომელიც აი BID-ის ორგანიზაცია არის, რომელიც ბიზნეს მიმართულების მიხედვით აი კვალიფიციური ბიზნესი, ასე ვთქვათ, ბიზნესის განვითარება, მაღალი ხარისხი, სანდოობა თქვენი პროდუქტის და ამაზე ეს კომისია მსჯელობს. და საიდან მოხდით ჩვენ, ეს არის ამ კომპანიის საიდუმლო, მაგრამ ჩვენი ასე ვთქვათ, დაკვირვებით ეს იყო იმ საერთაშორისო კვლევებით, სადაც მათ ნახეს ეს ამ ანუ ეს არ მომხდარა თქვენ მიერ გაგზავნეთ. არა, რა თქმა უნდა, ნამდვილად არ და თვითონ გამოგვიგზავნეს ეს წერილი, დიახ, რომ დაჯილდოვდით ოქროს ნომინაცია, არის სამი ნომინაცია, პლატინის, ეს არის ბრილიანტის მე მგონი და არის ოქროსი. Ну ჩვენ ახლა იქ თუ თქვენ პრესრელის ნახავთ, აქ კომპანიებია ესეთი, თმები ყაღაზზე დაგედგებათ, დაწყებული Tata Corporation-დან, Khalifa Tower-ი, რომელმაც დუბაიში ააშენა ძალიან ეს ყველაზე მაღალი შენობა, RAWAES-ი და ანუ მათ ბიუჯეტს რომ ნახავთ, ეს მილიარდებით ბიუჯეტია და რა თქმა უნდა ჩვენ მათ ანუ ამ კომპანიას, ამ ორგანიზაციას არ აქვს მიზანი, რომ მხოლოდ სიდიდით განსაზღვროს. პატარა კომპანია გაქვთ და თუ აღწევთ იქ წარმატებას, შესაძლებელია რომ ანუ ამ ჯილდომ და აღიარებამ მოიტანოს მერე გაფართოება. რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია, სერტიფიკატს გაძლევენ და ეს პრიზიც არის, გოლ დაწერია და აი ჩვენ და წარმოდგენილია პრეპარატები და თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთი უკვე ამერიკული ვერსიაა. აი ეს გახლავთ ამერიკული ვერსია, აი ეს გახლავთ 4-5 სახის პრეპარატს უშვებთ. აი დაწყებული ესე იგი ინექციები, კაფსულები, სანთლები, მალა, ეს სხვადასხვა პრეპარატებია, ხო? დიახ, ეს სხვადასხვა პრეპარატებია და კამელინ ფლუ. აი ეს პრეპარატი, რომელიც თქვენ ხელში გიჭირავთ, მარცხენა კამელ კოლხეთი ხანი რომ ქვია, ის არის ამპულები.
ეს კოლხეთი ხანი არის ამერიკული ვერსია, ანუ ეს აი მემორის ანალოგია, ანალოგია ერთ-ერთია, უბრალოდ. აი ხუთივე. საქართველოში მემორი ქვია, კამელინ მემორი, ამერიკულ ვარიანტში იქნება კოლხეთი ხანი, ანუ ჩვენი ამერიკელი პარტნიორი იქ დაარსდა, ჩვენი შვილობილი, რაც არ უნდა გაგიკვირდეთ, იმიტომ რომ ყოველთვის სხვისი შვილობილები ვარ ჩვენ. ძირითადად. ამერიკაში დაარსდა ჩვენი შვილობილი კომპანია ამერიკელი პარტნიორის ძალის ხმევით, კამელინ United States Incorporation-ი და რომელსაც მიზნად აქვს დასახული ეს პრეპარატი აი ამ კონტინენტზე გაიტანოს. ეს მოსამზადებელი პერიოდი მიდის, ეს პილოტური ვარიანტი არის. ეს იგივე კაფსულებია, თქვენ ჯიბეში გექნებათ ეს და ნებისმიერ დროს გადაყლაპავთ. რატო პრეპარატზე რომ ვილაპარაკოთ, ანუ კონკრეტულად ონკოლოგიური დაავადებებისთვის არის ეს. ძირითადად აი ეს მისწრება. დიახ, ამელი არის. მაგრამ ამბობენ რომ ანუ იმუნურ სისტემასაც აძლიერებს და რამდენად შესაძლებელია რომ სიტყვაზე ჯანმრთელმა ადამიანმა მიიღოს და რა სიხშირით და აი ძალიან პოპულარულად რო ახსნათ, რომ ყველამ გაიგოს. ეს პრეპარატი იწარმოება თაფლიდან და ეს კამელინის სახელი დაარქვა საბჭოთა კავშირმა. შემდეგ ჩატარდა ავტორი გახლდათ ძაგული მაღლაკელიძე, შესანიშნავი ექიმი და ქირურგი. და პრინციპი რა იყო ახლა ამ იმის და მე საბჭოთა კავშირის დროს ეს 40-იან წლებში იყო, როცა არც ანტიბიოტიკები იყო და არც ანუ წამლები ჭირდა. და ესე იგი მოსკოვის, ლენინგრადის ონკოკლინიკებში ანუ გაიარა ყველა მიმართულების კვლევა დაწყებული თაგვებიდან, მაიმუნებიდან, ძაღლები დამთავრებული ადამიანებით. შემდეგ ეს კამელინი დაარქვა. მე ვნახე წერილი, მე ამერიკაში მუშაობდი და ერთ პერიოდში ჩამოვედი, ნახე, მე მთხოვეს, რომ შემდეგ შეწყდა ეს ისა და მე მთხოვეს, რომ მე ნახა ეს კვლევები. მე ვნახე ამ ავტორის კვლევები, უამრავი ესე იგი მასალა, ავანტყოფების ისტორია. საბჭოთა კავშირის დროს ვერ გააყალბებით ავანტყოფების ისტორიას. ეს იყო ონკო დაავადებულები, რომლებიც ესე იგი, რომლებსაც გავლელი ჰქონდათ უკვე ქირურგია, ქიმიოთერაპია, დასხივება და ეს ბოლო შანსი იყო. და რაც არ უნდა პარადოქსი იყოს, ეს დაკვირვება ხდებოდა და ეს მნიშვნელოვანია სამეცნიერო მიმართულებით, არა დაუშვათ რაღაც მოკლე დროში, არამედ წლების განმავლობაში, ანუ პაციენტი როდესაც მიიღებდა უკვე მეოთხე სტადიაზე, აი უკვე კამელინოთერაპიაზე, მას აკურთებოდა 2, 3, 5, 10 წელიც კი არის და მე ვნახე კონფერენციები იმართებოდა მაშინ, სამედიცინო კონფერენციები და პაციენტები, რომლებიც აი ესეთ მძიმე მდგომარეობაში ბატონი ძაგული მაღლაკელიძეს გამოყავდა უკვე განკურნებულ მდგომარეობაში. მე ამბობ, რომ ეს უკვდავების წყალი არ არის, მაგრამ ერთ-ერთი საუკეთესო იმუნო პრეპარატია და ასევე ძირითადად გამოიყენება აი 4 ფორმიდან, ეს სანთლები და უშუალოდ კამელინი M1-ი, ნემსები და კაფსულები, რა თქმა უნდა, ძირითადად ონკო მომხმარებლებისთვის არის. ეხლა რომ ახსნათ მექანიზმის გარეშე შესაძლებელია რომ მივიდეთ. კი, რა თქმა უნდა. და რა სიხშირით და სიტყვაზე. ანუ დღეში ორჯერ მაგალითად ჯანმრთელ ადამიანს. დიახ, ეხლა აი მასში არის ყველაზე მთავარი მომენტი, ესე იგი. თაფლიდან მზადდება, საქართველოში არის უნიკალური თაფლის ჯიში, რომელიც ჩვენ შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველა თაფს შევადარეთ, რაც კი შეიძლება სოფლიოში იყოს. ხოლო და მხოლოდ ამ თაფში არის ეს ნივთიერებები, რომელიც აქ გროვდება. რა თაფლია? ეს არის წაბლის თაფლი და იმ რეგიონში წაბლის თაფლი ბევრგან არის, მაგრამ აი იმ რეგიონში არის განსაკუთრებული ყვავილების ან მცენარეების ისეთი კომპოზიცია, სადაც ფუტკარი აგროვებს ამ შესანიშნავ ნივთიერებებს, ხო? საწყის თაფში აი ეს კამელინში რაც არის ნივთიერება, ის არ არის, ანუ ის სამარაგო მდგომარეობაში გროვდება. შემდეგ თაფლი არის ფუტკრის ოჯახისთვის საკვები, ხო? და ასევე, როდესაც ჭუპრი მიიღებს, მის კუჩში ხდება ფერმენტული გარდაქმნა და ერთი ნივთიერებიდან წარმოიქმნება ის ნივთიერები, რომელიც მის ოჯახს იცავს ყველანაირ დაავადებებისგან. ფუტკრის ოჯახს არ ყავს არც აფთიაქი არ აქვს, არც, მაგრამ მისი ბუნებრივად დაცვა არის სწორედ აი ეს. ბატონი ძაგული მიხვდა ამ
механизм. Ფუტკრების ოჯახებიდან გადმოიტანა ეს ყველაფერი. გადმოიტანა ეს მექანიზმი და შექმნა კამელინი ემი, ანუ სუბსტანცია, რომელიცგანაც იწარმოება აი ეს ხუთი პრეპარატი, დაწყებული ფლუდან, რომელიც ყელის დაავადებისთვის არის, ანგინა გაქვთ და უშუალოდ კამელინიური. ხო და აი მაზი ეს მალამო, რომელიც დამწრობისთვის შესანიშნავია. მithumetes ekhla zgvaze განსაკუთრებით აქტიურ ფაზაში და გვერდითი მოვლენები თქვა გვერდითი მოვლენები რა თქმა უნდა არ აქვს ამაზე იყო ძალიან დიდი შრომები ჩატარებული და სწორედ ეს შრომები რო ვაჩვენე ჩემ კოლეგებს ამერიკელ პარტნიორებს კანადელ პარტნიორებს ეს იყო ზღვა მასალა და ამის შესაბამისად დაიწყო იქ კვლევა ნამდვილად ქონდა მას თუ არა ეს თვისებები და რა თქმა უნდა ძალიან ბრწყინვალე შედეგი დადგა ანუ მულტიცენტრული კვლევები გაკეთდა კანადაში ამერიკაში ამერიკის რამდენიმე სამეცნიერო ცენტრში, კანადის, კვებეკის, მონრეალში იყო ასევე ლედი დევისის შისტის ცენტრი იყო, ბერნის უნივერსიტეტი და ყველგან დადგა ეს სპეციალურად გავაკეთეთ, იმიტომ რომ ესე იგი სხვადასხვა დამოუკიდებელ სამეცნიერო ცენტრს დაედასტურებინა, რამდენად მნიშვნელოვანი თვისებები ჰქონდა და ყველგან ერთდაგევ შედეგი დადგა რომ ეს არის ერთ-ერთი ძალიან კარგი ბუნებრივი პრეპარატი რომელსაც გვერდით მოვლენა არ აქვს ახლა დავუშვათ კიბოს პრობლემაზე ვლაპარაკოთ ხო საქართველოში კულტურა არის ძალიან დაბალი რომ პრევენცია გააკეთონ სანამ მეოთხე სტადია არ ჩამოყალიბდება მანამდე არაფერს არ გებულობენ დასავლეთში და ამერიკის შეერთებულ შტატებში პრევენციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და თითქმის 90% განკურნებადია. არ არის კატასტროფა დიაგნოზი კიბო იმ ქვეყნებში. აქ ინგრევა ხო? ფსიქოლოგიურადაც გენგრევა ყველაფერი. რაში გადამწყვეტია? დიახ, გადამწყვეტ ფსიქოლოგიურად გენგრევა ყველაფერი, ანუ განადგურებული ხარ და სინამდვილეში შეიძლება ამის გამოსწორება. ეხლა რა განსხვავება დავშ კი პრევენციისთვის აი კამელინი M2 მაგალითად ან იგივე ნემსებიც არის შესანიშნავი და სანთლების რატომ ნუ საკლაპავი ფორმაა პირველი სტადიის კიბო რო ჩამოყალიბდეს ჭირდება 15 წელი ორგანიზმს ანუ იმუნიტეტი მუშაობს აი ჩვენი იმუნიტეტი მუშაობს უჯრედები წარმოიქმნება მერე კვდება ამას არეგულირებს რო არ მოკვდეს უჯრედები, წარმოიდგინეთ, ახლა ჩვენ ყველანი ვიქნებით ალბათ ძალიან დიდები, ხო? და ვერ დავეტევით. ამას არეგულირებს იმუნიტეტი. ერთ ჩვენ ერთ დღეს არც გტკივათ, არც არაფერი, იმუნიტეტი გამოვიდა წყობიდან. ვერც შეამჩნიეთ. ამას ბევრი ფაქტორი აქვს, საკვები, გარემოს, რა ვიცი, დაბინძურება, გადაღლა, პრეპარატების გაუმართლებელი მიღება და ერთმა ჩვეულებრივმა უჯრედმა, ერთმა უჯრედმა დაიწყო უკვე ზდა და აღარ ჩერდება. ორი მიმართულების სიმსივნია, ხო? ერთი არის კეთილთვისებიანი, რომელიც გაიზარდა, გაიზარდა, მერე აპკი გაიკეთა და გაჩერდა. და ავთვისებიანი. ეს არ არის საშიში, მაგრამ ავთვისებიანი რა ხდება? არ გაჩერდა. არ წყვეტს ზდას. დიახ, არ წყვეტს ზდას, ანუ გან და შეჭამა ყველაფერი. აი აქ ჭირდება, ეხლა ქირურგია ყველაზე კარგი მეთოდი არის დაუშვათ ის წარმონაქმნის და ის მოუჭერით. ან დავასხივეთ, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენ თვალთ ვერ ხედავთ საწავი და სხვა უჯრედი. ხო. სისხლმალ იმფომ წაიღო. და გავწელდა რასაც ეძახიან. დიახ, აი აქ არის ჩართული უკვე ქიმიოთერაპია. მაგრამ ქიმიოთერაპიის პრეპარატები არის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ამ საბძოლველად რო სისხლმა წაიღოს და სადაც ის არის იქ მასკნას მაგრამ აქვს ძალიან ცუდი გვერდითი მოვლენები მას თქვენ პროფილაქტიკისთვის ვერ გამოიყენებთ თმა გაგწვდება კბილები ჩამოგწვდება და ასე შემდეგ აი ეს არის ამიტომ იყო ძალიან დიდი დაინტერესება იდეალური აი სამწუხარო ცოტა ძალიან ცოტა დრო მოგწდა უნდა დასასრულისკენ წავიდეთ მაგრამ ერთადერთი კიდე თავარი კითხვა რაც მინდა დაგისვათ ანუ პროფილაქტიკის მიზნით კარგია გავარკვეთ მაგრამ სიტყვაზე რა სიხშირე თუნდა იყოს პროფილაქტიკა კაფსულები დღეში სამჯერ მაგათ წელიწადში ორჯერ ერთხელ თუ წელიწადში ორჯერ უბრალოდ ჯანმრთელ ადამიანს შეუძლია და შემოდგომა გაზაფხო როცა იმუნური სისტემა კლებულობს დიახ ამ შემთხვევაში არის შესანიშნავ ჩაიდებ ჯიბეში ყლაპავთ და იმ ადამიანებისთვის და იმ მაყურებლებისთვის ვისაც თქვათ აქვს ეს ონკოლოგიური პრობლემა იმ შემთხვევაში თუ თქვათ ქიმიოთერაპიის კურსი იტარებენ ახლა პარალელურადაც შესაძლებელია ეს ჩვენი მომხმარებელი ძირითადად არის ეს ონკოპაციენტები
და ამ მიმართულებით, სიცოცხლის გახანგრძლივების მიმართულებით, არის შემთხვევები, როცა სრულად ალაგებულა, ისევ ამბობ, უკვდავების წყალი არ არის, მაგრამ ყველა საერთაშორისო კვლევით და თუნდაც დადასტურებულია, რომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო პრეპარატია, აპრობირებული, გამოცდილი, ასე რომ არის. მერტმან უნდა გაჭიროთ, მაგრამ რეალურად არსებობს. დიდი მადლობა თქვენ მოგზანდით. დიდი მადლობა პერიქით.